დღეს ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ოზურგეთის დამფუძნებელ კონფერენციაზე რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე დავით დარჩია სრული უმრავლესობით აირჩიეს. დღის პირველ საათზე დაანონსებული ღონისძიება დროის სრული დაცვით დაიწყო. კონფერენციის დელეგატებს გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი კოტე შარაშენიძე მიესალმა და სიტყვა ქართული ოცნების უხუცეს წევრს გურამ ცერცვაძეს გადასცა. ცერცვაძე მოკლე მისალმების შემდეგ დამსწრად კონფერენციის თავმჯდომარედ დავით ხურჯუმელიძის კანდიდატურა შესთავაზა, რომელიც ერთხმად აირჩიეს. ხურჯუმელიძემ საორგანიზაციო საკითხების მოგვარების შემდეგ დელეგატებს დღის წესრიგი გააცნო. კონფერენციაზე რიგით ოფის დაცვით რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე დავით დარჩია, ბიუროს 4 წევრი და რესპუბლიკური ყრილობის 10 დელეგატი ერთხმად აირჩიეს. დავით დარჩია მართველი პარტიის რაიონულ ორგანიზაციას 6 თვის ვადით უხელმძღვანელებს. ნამდვილად გაწონასწორებული ადამიანი, რომელმაც იცის დიდი და პატარას არჩევა ერთმანეთისაგან, არის ესე იგი ქართული ოცნების ღირსეული წევრი, რომელმაც საარჩევნო იმაში შეასრულა კარგი დავალებების შემსრულებელი იყო, ნამდვილად გაწონასწორებული ადამიანი, რომელიც იმსახურებს ნამდვილად პარტიის თავმჯდომარეობას. დარჩიამ რამდენიმე წუთიან გამოსვლაში დამსწრად ის მიზნები გააცნო, რომელთა განხორციელებას პარტიის თავმჯდომარის პოსტზე აპირებს. დარჩიამ ასევე განაწყენებულ კოალიციის წევრს ბესომელუასა და მის თანამოაზრეებს თანამშრომლობა საჯაროდ შესთავაზა. დამფუძნებელი ყრილობის მონაწილის კანდიდატს უფლება ჰქონდა პოლიტიკური საბჭოს მიერ განსაზღვრული წარმოედგინა 10-კაციანი დელეგატების სია. ეს სია ჩვენ გვაქვს ყველა და თავის ყველას წარმოადგენელია ყველა დაფუძნებელ პიროვნებას. მათ შორის ბატონ მელუასაც ჰქონდა წარმოადგენა სია. მე როგორც ვიცი, წარმოადგენა მან ეს სია, აღნიშნული ამ ვთქვათ 20-კაციანი სიიდან ნაწილი დეპუტატების აქ ესწრებოდა. დიდი მადლობა იმ ხალხს, რომელიც აქ მომზადდა, ესწრებოდა და დიდი მადლობა. ბექა ფუტკარაია, მედია მახარობლიძე, ბურად ჩხაიძე, ნანა სიხარულიძე. ეს ის ადამიანებია, რომლებიც კონფერენციის დელეგატებმა ბიუროს წევრებად აირჩიეს და დათო დარჩიასთან ერთად ნდობა გამოუცხადეს. დღის წესრიგით გათვალისწინებული ბოლო საკითხი რესპუბლიკური ყრილობის დელეგატების არჩევა იყო. ყრილობაზე ოზურგეთის რაიონული ორგანიზაცია 10-კაციანი შემადგენლობით, პლუს კვოტის ზემოთ მყოფი მაჟორიტარი დეპუტატითა და გამგებლის მოვალეობის შემსრულებლის წარსდგება. პოლიტიკური საბჭოს გადაწყვეტილება იყო ასეთი, რომ პარლამენტის წევრები, თუ კი არიან ქართული ოცნების წევრები, ისინი კოტის ზემოთ იქნებიან პარტიის დელეგატებად მიწვეულები პარტიის მიერ. ოზურგეთიდან ერთი ვარ მე ასეთი, ამიტომ ჩემს შემთხვევაში ერთი კაცი დაემატება. მეორე საკითხი ეხება აღმასრულებელი ხელისუფლების ხელმძღვანელებს, თუ ისინი რაიონში ან მუნიციპალიტეტში ასევე წარმოადგენენ პარტიას ქართული ოცნება, ისინიც ასევე პარტიის მიერ იქნებიან დელეგატებად მიწვეულები. ამ შემთხვევაში ოზურგეთის გამგებლობას ეხება. ამას გარდა 10 კაცი, რომელიც იქნა ესე იგი დასახელებული, ამ კვოტაში არც პარლამენტის წევრი და არც გამგებელი არ ჩდება. ჩოხატაურისგან განსხვავებით ოზურგეთში კონფერენციამ 7 გარემოში ჩაიარა.